Orientas 11 წლის 15 სექტემბრიდან იწყება იმპლემენტაცია ახალი ეროვნული სასწავლებლის, რომელიც 2011 წელს 15 სექტემბერს შევა პირველ და მეექვსე კლასში და 2012 წელს შევა მეშვიდე მეთორმეტე კლასში. ეს ნიშნავს ავტომატურად, რომ 2011 წელს 15 სექტემბერს გრიპ დაგარგულად ცხადდება ყველა სახელმძღვანელო, რომელიც ადრე მოიპოვა გრიპირება. Და სამინისტრო დღეს 2 ნოემბერს აცხადებს ახალ კონკურსს, რომელიც განაგრძელდება 1 მარტამდე ახალ სახელმძღვანელოებზე 1-დან 6 კლასამდე. იგივე კონკურსი გამოცხადდება მომავალ წელს 7-დან 12 კლასისთვის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმა ჩვენთვის, რადგან ჩვენ ერთხელ და საბოლოოდ მოვაგვარებთ 2 წლის განმავლობაში ყველა პრობლემას, რომელიც ეხება ჩვენ სახელმძღვანელოებს. მე ვპირდები საზოგადოებას, რომ ერთ წელიწადში 1-დან 6 კლასში ჩვენ გვექნება მხოლოდ მაღალ ხარისხის სახელმძღვანელოები, უფრო კიაფი, ბეღრად და სახელმძღვანელოები, რომლების გამოყენება შესაძლებელი იქნება რამდენჯერმე. ანუ ტექნიკურ პარამეტრებში აიგრძალა ხელოვნური გაფუჭება სახელმძღვანელოების, როდესაც ადრე იწერებოდა სახელმძღვანელოებში სხვადასხვა დაავადებები, ეს არ იქნებოდა, შქულებს ექნება შესაძლებლობა ბავშვებს უფროსურებ, რომ გამოიყენონ ეს სახელმძღვანელო. ერთმა ბავშვმა გამოიყენოს და მერე და ან ძმამ გამოიყენოს ეს სახელმძღვანელო. სახელმძღვანელოების აკრძალვა ამოქმედდა ხუთი წლის პერიოდში, ხუთწლიანი ვადა არის ის, რომ ვერ შეიცვლება სკოლამ სახელმძღვანელოს და სკოლაში პირობითად, როდესაც ერთი ბავშვი სწავლობდა სახელმძღვანელოთი მესამე კლასში, მეორედან მესამე შინის გადავა, იგივე სახელმძღვანელო დახვდება. ანუ ამით იგვარდება პრობლემა ცვლის სახელმძღვანელოების და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, რომ სახელმწიფო იწყებს ამ ბაზარზე ინტერვენციას. სამწუხაროდ წელს ჩვენ კიდე მთელმა საზოგადოებამ კიდე ერთხელ დავინახეთ, რომ ადგილი ჰქონდა იმ პირობებში, რომელიც ადრე იყო, ეხლა იცვლება. ვიწრო კარტერულ გარიგებებს, როდესაც ზოგიერთმა გამოცემელმა 300%-იანი მოგება გაზარდა 800%-ამდე და ეს ყველაფერი ხდებოდა საზოგადოების ხარჯზე, მშობლების ხარჯზე, ამიტომ ავტომატურად გრიპ მინიჭება ნიშნავს დღეიდან, რომ სახელმწიფო ხდება თანა მესამე ამ სახელმძღვანელოსი, ან იტოვებს უფლებას, რომ მთლიანად შეისყიდოს საავტორო უფლება. ამის შემდეგ ჩვენ ამ სახელმძღვანელოს ვხდით საჯაროს და ნებისმიერ სტამბას, ნებისმიერ გამოცემას შეგვიძლია მის დაბეჭდვა 25%-იანი მოგების გადასახადის გადახდით საავტორო უფლების მესაკუთრისთვის, რაც შექმნის კონკურენციას გამოცემებს შორის, სტამბებს შორის პირველ რიგში და რაც მოცემის შესაძლებლობას ფასი დაიწიოს სახელმძღვანელოებს, სერიოზულად დაიწიოს. ამავდროულად შინაარსობრივი მხარე სახელმძღვანელოების იქნება მოგვარებული, დღეიდან შედის ძალაში 60%-იანი სავალდებულო კომპონენტი ყველა ჰუმანიტარულ დისციპლინაზე, სახელმძღვანელოზე და 80%-იანი სავალდებულო კომპონენტი ყველა საბუნებისმეტყველო სახელმძღვანელოზე. ანუ მე პირდები საზოგადოებას, რომ გურჯაანის სკოლაში იგივე სახელმძღვანელო შინაარსობრივად იქნება, რაც იქნება თბილისის სახელმძღვანელოში, რაც აქამდე იყო პრობლემა. 2 წლის განმავლობაში ჩვენ სკოლებში დარჩება მხოლოდ კარგი ხარისხის სახელმძღვანელო.